მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო და ჩემო კარგებო, თქვენი მყოფებით არხზე, ახალი სიცოცხლე, ახალი დაბადება ტაროსთან ერთად. და დღევანდელი ჩვენი საჯარო გაშლის თემა, უბრალოდ მინდა რომ მივუძღვნა ენერგიებს, იმ ენერგიებს, რომელიც თქვენს სივრცეში ტრიალებს, ამიტომ დღევანდელი გაშლა არ გვექნება ვარიანტებად გაშლა, უბრალოდ ვნახავთ რა სიტუაცია არის ამჟამად თქვენს ენერგიაში და რისი თქმა სურს ამ საკითხთან დაკავშირებით, მოცემულ საკითხთან დაკავშირებით სამყაროს თქვენთვის. შესაბამისად, როდესაც მოვახდენ თვითონ საწყისი ენერგიის იდენტიფიცირებას, ანუ დღევანდელი თქვენი მოცემულობის მეტნაკლებად დიაგნოსტიკას გავაკეთებთ, რამდენადაც ეს შესაძლებელი იქნება საჯარო გაშლის ფარგლებში, თუ ის დიაგნოსტიკა გამოგეხმაურათ, თუ ის დიაგნოსტიკა თქვენს სიტუაციასთან რეზონირდა, მხოლოდ მას შემდეგ განაგრძეთ დანარჩენი გაშლის ყურება. სხვა შემთხვევაში ეს გაშლა თქვენთვის არ არის და დაელოდეთ შემდგომ საჯარო გაშლას. აქვე მინდა ჩემო ძვირფასებო, რომ შეგახსენოთ, გაგახსენოთ და გითხრათ, რომ 10 აგვისტომდე შეგიძლიათ შემომიერთდეთ ჯგუფში, აღმოაჩინეს შენი თავი, რომელ ჯგუფშიც დეტალურად ინფორმაცია, რომელ ჯგუფზეც დეტალურად ინფორმაცია ამავე დასახელების Facebook გვერდზე რამოდენიმე დღის წინ მე უკვე დავწერე, მაგრამ აქვე მოკლედ გეტყვით, რომ ეს იქნება დაახლოებით 10 კვირიანი საშუალოდ 8-დან 10 კვირამდე პერიოდი, რა დროსაც ჩვენ ერთად დავამუშავებთ ცხოვრებისეულ გამოწვევებს ინდივიდუალურად, არა მხოლოდ ჯგუფურად, ინდივიდუალურად ვიმუშავებთ თითოეულ თქვენთაგანთან და ამ პერიოდის დასრულების შემდეგ უკვე საჩუქრად მოგცემთ დიაგნოსტიკას ჩემ პირად გაშლას. ანუ მე მინდა რომ ის 10 კვირიანი პერიოდი, რასაც თქვენ ჩემს სივრცეში დაყოფთ, მაქსიმალურად გამოიყენოთ თვით გაცნობიერებისთვის და ამაში მეც დაგეხმარებით თავისთავად ცხადია იმ სხვადასხვა ტექნიკებითა და ინფორმაციებით, რასაც აქ მოგცემთ და ბოლოს ვნახოთ სად იყავით საწყისი წერტილი, თქვენ ძალიან კარგად იცით, ჩემზე უკეთ იცით და სად მიხვალთ 10 კვირის შემდეგ. ანუ დაახლოებით 2 კვირა და ცოტა მეტი. ამიტომ 10 აგვისტომდე, ესეც სიმბოლურია ეს თარიღი, 10 აგვისტომდე, ვინც უკვე არის ჯგუფში, მან იცის რა საინტერესო ინფორმაციებს ვდებთ და თუ დაწერთ, ძალიან გამახარებთ. 10 აგვისტომდე მოკლედ ვისაც დაგაინტერესებთ, დრო გაქვთ, მომწერეთ პირობებს, გაგაცნობთ და რა თქმა უნდა სიხარულით და სიყვარულით მიგიღებთ ჩვენს ძალიან დადებითი ენერგიებით გაჯერებულ სივრცეში. ახლა კი ვნახოთ ჩემო ძვირფასებო, რა ხდება თქვენს დღევანდელ რეალობაში. ახლა რა ხდება თქვენს დღევანდელ რეალობაში. გაგახსენებთ კიდევ ერთხელ, რომ მხოლოდ ამას უსმენთ, თუ ეს რეზონირებს, გაანაგრძობთ დანარჩენი გაშლის ყურებას. თქვენს დღევანდელ რეალობაში ხდება კოშკი, ცხრიანი თასები და თასების ტუზი. და 4-იანი კვერთხები მოვიდა. პირველი რა ინფორმაციაც მე აქ შემიძლია რომ თქვენთვის გავაჟღერო, ჩემო ძვირფასებო, არის ის, რომ გარკვეული და კი არა და უმრავლესობა თქვენგანი აი ამ მოცემულობით, დღევანდელი მოცემულობით დატოვებს კომფორტის ზონას, ან უკვე დატოვა, ან მიჯნაზეა. მე სხვათა შორის 27/07/2025, ანუ გუშინდელ დღეს მე დავდე დღის არკანის ენერგია და იქ ვთქვი, რომ დღევანდელი დღე ან დაიწყებს, ან უკვე დაასრულებს პროცესებს, რომელიც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში თქვენ სივრცეში იყო. ეს არის ცხრიანის ენერგია, მმართველი ენერგია
და შესაბამისად ცხრიანი არის შეჯამება, კულმინაცია და ახალი დასაწყისისთვის მზადება, მაგრამ სანამ ახალი დაიწყება, მანამდე უნდა გათავისუფლდეს ძველის ენერგია. აი დაახლოებით ახლა ზუსტად იგივე სიტუაციას მაჩვენებს აქ ტარო, რომ არის გარკვეული ტიპის გადაწყობა. აი გრძნობთ თითქოს რომ რაღაცა სიახლეების დრო მოვიდა, მაგრამ აი ეს სიახლეები ჯერჯერობით პატარა, ნახეთ როგორი არკანი გვაქვს, პატარა გაცნობიერებებით იწყება. პატარა გაცნობიერებებით ზღვა წვეთწვეთობით დაილიაო, იცით ალბათ თქვენ ეგ გამოთქმა და სავარაუდოდ აი ესეთი სიტუაცია, რომ ცოტა და რაღაცა დიდ გლობალურ შედეგებამდე მიხვალთ. ასევე თქვენ სივრცეში არის რა, რომ ზოგიერთი თქვენგანი მიიღებს, რაც არ უნდა სამწუხარო იყოს, ოჯახის დანგრევის გადაწყვეტილებას. ან თუ ეს არ არის ოჯახი, პარტნიორული ურთიერთობიდან წასვლის გადაწყვეტილებას, ესეც იქნება აქ, იმიტომ რომ ემოციური სიტუაცია, რაღაცა მიჯაჭვულობებისგან გათავისუფლების ენერგია ტრიალებს. ზოგიერთი თქვენგანი ასევე აღმოაჩენს სიტუაციას, რომ ჩრდილში ყოფნის დრო დასრულდა და უკვე ჯობია რაღაცა მიზანი ავიღოთ, ან საპირისპირო ენერგიით ეს იქნება შემთხვევა, როდესაც გამოავლენთ ესე ფარულ არაკეთილის მსურველებს და მათ დაუნებურად ეს ადამიანები საკუთარ თავს გამოამჟღავნებენ. მოკლედ, მოცემულობა ჩემო კარგებო, ამ შემთხვევაში დღევანდელი რეალობა თქვენ სივრცეში არის ის, რომ რაღაცეები მნიშვნელოვანი, რაღაცეები აქ არ არის რაღაცა ყოველდღიურ მოვლენებზე, აი მნიშვნელოვანი რაღაცეები სრულდება და იწყება ახალი ეტაპი. თქვენ სხვათა შორის ამ ახალ ეტაპში მე ვერ ვიტყვი, რომ შეხვალთ ესე ცარიელ-ტარიელი ხელებით, იმიტომ რომ ნახეთ, გოგონა მიდის გზაზე და მიყავს ესეთი ხარები, ძლიერი ხარები, რომელსაც სხვადასხვა დანიშნულებით შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ. ანუ ეს არის თქვენი გამოცდილება, ეს არის თქვენი ცხოვრებისეული გზა, რომელიც უკვე გაიარეთ და შეგიძლიათ რომ მომავალში უფრო პროდუქტიულად გამოიყენოთ. კიდე ერთი არკანით მინდა რომ ვნახო ეხლა თქვენი სივრცე. ერთი არკანით ვნახოთ რა ხდება მაჩვენე და გადავიდეთ უკვე ვისთვისაც რეზონირებს ეს გაშლა იმ საკითხების ჩაშლაზე და განხილვაზე. მანახი კიდე რა ხდება ჩემი მსმენელების სივრცეში. ექვსიანი თასები, ცხრიანი პენტაკლები და კვერთხების რაინდი. კი ბატონო, ჩემო კარგებო, ესეა ნამდვილად. აქ სხვათა შორის ძალიან აქტუალური იქნება ოჯახური ურთიერთობები ან ოჯახური ურთიერთობები აი მართლა ვინც ესე წელავდა რაღაცა აი არა სახელდასმულ, არა სახელდარქმეულ ურთიერთობაში იყო აქამდე და რაღაცა ვერ გარკვეულიყვნენ, ან ეგ პროცესი დასრულდება და ოჯახის შექმნას გადაწყვეტთ, ან პირიქით დაუშვათ რამოდენიმე თქვენგანი ტოქსიკურ ურთიერთობაში ვინც იმყოფებოდა, ის ადამიანები მოკლედ დაანგრევენ ამ ტოქსიკურ ურთიერთობებს. მაგრამ მე რატომღაც მომდის უფრო დადებით კონტექსტში ეს ყველაფერი, რომ აი ეს სიტუაცია, რასაც დაუშვათ მალავდით, ან თავს იკავებდით, ან ვერ ყალიბდებოდით, ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ, გადავა რაღაც ახალ ეტაპზე, ბევრად უფრო მნიშვნელოვან, ბევრად უფრო საინტერესო ეტაპზე, სადაც დაუშვათ მომავალში უკვე მოგიწერთ თქვენი პირადი რესურსის, ენერგიის და ყველა ცოდნისა თუ გამოცდილების ჩადება, ინვესტირება და აი საუკეთესო შედეგების მოპოვება. მოკლედ, ჩემო ძვირფასებო, ვისთვისაც ეს სიტუაცია რეზონირდა, გახსენებთ, რომ შეგიძლიათ გააგრძელოთ უკვე, ესე იგი, ეს გაშლა არის თქვენთვის. ვისთვისაც ეს საკითხები
რაც აქამდე დავასახელე, არ რეზონირდა გარკვევით გეუბნებით, რომ ეს გაშლა თქვენთვის არ არის და არ უსმინოთ და მე არ დამიწეროთ, რომ არ რეზონირებს და ასე შემდეგ. თუ არ რეზონირდა საწყისი ინფორმაცია, ესე იგი არ არის ეს გაშლა თქვენთვის. აი ესე უნდა აღიქვათ ეს ყველაფერი. ეხლა ვნახოთ, რისი თქმა სურს აი ამ მოცემულობასთან მიმართებაში თქვენთვის სამყაროს. ნახოთ. უცებ მეგონა, რომ სულ ვაპარაკობდი ჩემთვის და გულიც გამისკდა. ნახოთ, აბა, რისი თქმა სურს თქვენთვის სამყაროს. აი გეუბნებით ოჯახის შექმნაზე აქ საუბარი უმრავლეს თქვენგანში 10-იანი პენტაკლები. მოვიდა აქ ორიანი კვერთხები და პენტაკლების დედოფალი. ხედავთ, წაღან გითხარით, რომ თქვენი რესურსის ჩადება მოგიწევთ და როგორ გულმოდგინებით ხატავს თავის ზესუმზირა პენტაკლს ეს გოგონა. ნახოთ კიდე, 5-იანი თასები, 2-იანი თასები და ხმლების მეფე. რისი თქმა სურს ჩემოკარგებო სამყაროს თქვენთვის და სამყარო გეუბნებათ, რომ დასასრულის ტკივილის, მარტოობის, მიტოვების, ღალატის და ასე შემდეგ იმედგაცრუების დრო დასრულდა და აი ახლა დრო არის ესე ბედნიერად ჩაბეროთ თქვენს საყვეთში და სამყაროს ამცნოთ, რომ ახალი ეტაპი დადგა თქვენს ცხოვრებაში, უკვე ხართ იმ მდგომარეობაში, რომ საკმაოდ გამოცდილმა შეგიძლიათ, რომ მართოთ თქვენი ურთიერთობები, თქვენი პირადი ცხოვრება, თქვენი ფინანსები, თქვენი დამოუკიდებელი გადაწყვეტილებები და ეს ყველაფერი მოიტანა იმან, რომ წინა პერიოდ შეიძლება რომ გითხარით გუშინდელი დღე იყო ზუსტად ესეთი, რომ აი წინა პერიოდში განვლილმა ცხოვრებისეულმა ეტაპებმა დაგროვილმა გამოცდილებამ მოგიყვანათ ზუსტად აქამდე, რომ თქვენ იმდენად გაძლიერდით, იმდენად დამოუკიდებელი გახდით, რომ უკვე თქვენ თვითონ აიღეთ თქვენი ცხოვრების მართვის სადავები ხელში. ნახეთ, როგორ ეს ქარაფებზე არის გადაკიდებული ეს მებრძოლი, ცალხელში მშვილდი უჭირავს, მეორეში არწივი აზის მხარზე. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენი ნანადირევი უკვე შეგიძლიათ მოიპოვოთ და თქვენ თვითონ იყოთ თვითმყოფადი და თვითონ გაგაჩნდეთ ის რესურსი, რომ გადარჩეთ. დასრულდა აქ ჩემო ძვირფასებო, უმრავლეს თქვენგანთან, ვინც წინა ეს იდენტიფიკაციის პერიოდი მოისმინა, უმრავლეს თქვენგანთან დასრულდა იმედგაცრუების, ნგრევის, ღალატის და ასე შემდეგ. იმიტომ რომ პირველი პერიოდი, პირველი არკანი წეღან იდენტიფიკაციის დროს მოვიდა კოშკი და მერე მოყვა ეს კარგი ინფორმაცია. ანუ ესე იგი ეტაპი ჩამოშლისა, ნგრევისა, სიყალბის, რაღაც ფარისევლობის, ღალატის მიდის თქვენი ენერგიებიდან და თქვენთან შემოდის უკვე რაც არის მართლა ჭეშმარიტი. ზოგადად ამბობენ ძალიან ბევრი ამბობს ამას, ჩემო ძვირფასებო, ეზოთერიკის წრეშიც, ეზოთერიკოსების წრეშიც, ფსიქოლოგების წრეშიც, მათ შორის სულიერი მოძღვრების წრეშიც, რომ ეს არის 2025 წლიდან 2027 წლამდე, ეს არის პერიოდი, როდესაც ყველაფერი რაც ყალბია, ყველაფერი რაც უსაფუძო, აი მყიფე საფუძველზე აგებულია, ყველაფერი დაინგრევა და დარჩება მხოლოდ ჭეშმარიტი და დაიწყება ჭეშმარიტი ურთიერთობების შენება, ჭეშმარიტი მეგობრობის, ჭეშმარიტი ცოლქმრობის, ჭეშმარიტი პარტნიორობის, ჭეშმარიტი აი მართლა ყველაფრის ცოდნის, გაცნობიერების, საკუთარ თავთან ყოფნის და ასე შემდეგ. ამიტომ რთულია ყველა ესეთი ეტაპი, როცა არის აი მნიშვნელოვანი ფუნდამენტური გადააზრება ერთი და ორი ინდივიდის დონეზე, არა ეს მთელი მსოფლიო მოსახლეობის დონეზე, ზოგს მეტად, ზოგს ნაკლებად ეტყობა, მაგრამ მნიშვნელოვანი გადააზრებები ხდება. აი რაც მანამდე მეგონა რომ სწორი იყო და მიმაჩნდა რომ ესეა,
დღეს შეიძლება საერთოდ სხვანაირად ვფიქრობდე და სხვათა შორის მე საჯარო გაშლებში არაერთხელ მithქვამს, რომ დღეს თუ მე ამას ესე ვფიქრობ, ეს არის იმის შედეგი, რა გამოცდილებაც მაქვს მე აქამდე. ხვალ მე ვიქნები სულ სხვანაირი ადამიანი, იმიტომ რომ ხვალამდე უნდა მივიდე იმ გაცნობიერებებით, რაც ხვალამდე ყველა მისასვლელ ყველა დღეს, წუთს და წამს ჭირდება, ხო? ამიტომ ხვალ მე ვინც ნახავს, მე ვინც შემხვდება, ჩემთან ვინც მოვა კონსულტაციაზე, რა თქმა უნდა ხვალ არ გულისხმობ მანდა მაინც ხვალ, ანუ ყველა მომავალ დღეს, ყველა მომავალ წუთს ვართ ჩვენ სხვანაირები. ეს 2 წელი 2027 წლამდე ხო განსაკუთრებით არის ესეთი სულ სხვანაირი თქვენი თავი რო უნდა აღმოაჩინოთ, სულ სხვანაირი ურთიერთობები რო უნდა იპოვოთ და მტკივნეულია ხო რა თქმა უნდა ის მანამდე რაც მეგონა რო სწორი იყო. ეს შეეხება ოჯახებს, ეს შეეხება დედმამიშვილებს, ეს შეეხება ცოლ-ქმარს, ეს შეეხება პარტნიორს, ყველაფერს შეეხება სამსახურეობრივ ურთიერთობებს, მეგობრებს და ასე შემდეგ. ამიტომ ნგრევა ხანდახან არის იმის საწინდარი, რომ იწყება უკეთესის მშენებლობა. აი, ეხლა არის ზუსტად ეს ეტაპი თქვენს ცხოვრებაში, რაღაცა დაინგრა, მნიშვნელოვანი, მტკივნეული იყო ეს გამოცდილება, რა თქმა უნდა თქვენთვის, შესაძლოა ზოგთან იყო ეს პირდაპირი მნიშვნელობით ღალატი, ან ღალატი, რომელიც შეიძლება ჩაითვალოს, რომ აი რაღაცა მეგონა რომ უცებ 10 მეგობარი მყავდა და მართლა მე რო დამჭირდა, ერთიც კი არ აღმოჩნდა წამლად ჩემს გვერდით, ხო? აი ესეთი ურთიერთობები თქვენი სივრციდან მიდის ჩემო ძვირფასებო. კიდე რა უნდა რომ გითხრათ სამყაროს? აი ნახეთ, შემოდის ბედნიერება, სილაღე, თავისუფლება, ავთენტურობა, საკუთარი თავის მიმღებლობა, იმ ადამიანების სივრცეში მოხვედრა და აღმოჩენა, ვინც მართლა ჩემი მგონია, ხო? იმიტომ რომ თქვენ უკვე იცით, რას ნიშნავს ესეთი ურთიერთობები. მოჩვენებითი, ხო? აი ეტლი, ნახეთ როგორი ეტლი, აი ძალიან ძლიერი ხართ უკვე ჩემო ძვირფასებო. ბევრმა ნახეთ, აი თვალ ახვეულს შეგიძლიათ გაარტყათ მიზანში უკვე. ისეთი სიტუაცია. ბევრმა დოლაბის ქვამ იტრიალა თქვენზე, ბევრჯერ მოგიწიათ რაღაცა მან კი წრეზე სიარული, სანამ ამას გააცნობიერებდით, სანამ მიხვდებოდით, სად იყო თქვენ მიერ დაშვებული შეცდომა ყოველჯერზე, როდესაც ესე ურთიერთობებში იმედები გიცრუდებოდა. და თქვენ, როცა ეს გააცნობიერეთ, სამყარო გიძღვნით წყალობას. ხედავთ, რამხელა სუტუზებით ველაპარაკება, ჩემო ძვირფასებო, სულ მაღალი არკანებით ველაპარაკება ტარო და დაადექით იმ უდაბნოში, სადაც მხოლოდ კაქტუსები ხარობენ და ქვიშა, დაადექით თქვენ მოტოციკლით. ხედავთ? ნუ მოტოციკლიც აკლებით შეიძლება ჯობდეს, იმიტომ რომ ნახეთ რა სიტუაცია უდაბნოში აკლები ბუნებრივი გადაადგილების საშუალება. უდაბნოში მოტოციკლი დროებით შეიძლება უფრო სწრაფად გადაგაადგილებთ, მაგრამ მე მოტოციკლს სჭირდება საწვავი, რაც რომლის ჩასხმაც უდაბნოში ალბათ ნაკლებად მოსალოდნელია რომ შეძლოთ. ამიტომ რას ნიშნავს ნახეთ? იჩქარეთ ნელა, ანუ გადაწყვეტილებები მიუხედავად იმისა, რომ დიდი გამოცდილება გაქვთ, მიუხედავად იმისა, რომ უკვე ძალიან ბევრ რამეს თავისი სახელი დაარქვით, მაინც 100-ჯერ გაზომეთ, ერთხელ გაჭერით. ეს კიდე ერთი კონტროლი იქნება სამყაროსგან, რომ აბა ნამდვილად დაისწავლეთ ის გაკვეთილი თუ არა, ვისი დასწავლაც უნდა და რომ თქვენთვის რისი დასწავლაც უნდა და რომ გესწავლათ მოკლედ სამყაროს, ანუ რატომაც გიტარებდათ ამ გამოცდებს სამყარო თქვენ. ესეთია ჩემო ძვირფასებო დღევანდელი ჩვენი საჯარო გაშლა. იმედი მაქვს რომ რეზონირდა, იმედი მაქვს რომ მოგეწონათ და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ჩემი მსმენელების ბევრი ანუ დიდი უმრავლესობა შემომიერთდება ჯგუფში. ჯგუფი თავისთავად ცხადი არის ფასიანი ჩემო ძვირფასებო, მაგრამ შეგახსენებთ რომ გრძელდება 10 კვირის განმავლობაში და გაცილებით იმაზე აი ძალიან მიზერული თანხა გამოდის, რომ გადათვალოთ იმასთან შედარებით, რაც ღირს ჩემი ერთი კონსულტაცია და ვინც ჩემთან იყო ნამყოფი, ყველა მიცის რა ღირს ეს რატო ღირს იმასაც ვინც იყო უკვე ხვდება ყველაფერს. არ მინდა რომ აქ ზედმეტად თავდაბალი ვიყო. მე ვიცი რას ვატან ადამიანებს კონსულტაციაზე და რატო ღირს ეს ფასი რაც ღირს.
მაგრამ აი ეს შეთავაზება, რასაც ახლა მე თქვენ გთავაზობთ, მათ შორის პლუს იმ კონსულტაციას, ბოლოს იქნება დამიჯერეთ მართლა საკუთარი თავის აღმოჩენის არაჩვეულებრივი გზა. ამიტომ ნუ ეტყვით თქვენს თავს, თუ გული გამოგიწევთ ჩემკენ, უარს თქვენმა გულმა ყველაზე კარგად იცის, სად არის ჭეშმარიტება. მე არ ვამბობ, რომ ჭეშმარიტება აუცილებლად ჩემთან არის ყველასთვის, არა, იმიტომ რომ ყველას თავისი სულიერი ხელმძღვანელი ყავს. ყველა ადამიანს და განვითარების სხვადასხვა ეტაპზე ყველა ადამიანთან სხვადასხვა მასწავლებელი მიდის. ასე იყო ჩემ შემთხვევაშიც და ასე იქნება თქვენ შემთხვევაშიც, ამაშიც მე დარწმუნებული ვარ. ამიტომ თუ გამოგიწევთ მხოლოდ იმ შემთხვევაში გული ჩემთან, უარს ნუ ეტყვით საკუთარ თავს. თუ არ გიწევთ, რა თქმა უნდა, ძალადობას არც მე დავიწყებ და არც თქვენ იძალადოთ საკუთარ თავზე. მინდა რომ მადლობა გადაგიხადოთ, მინდა რომ ბედნიერი დღე გისურვოთ, მინდა რომ მთელი სიკეთით და კეთილდღეობით შეირგოთ ყველა ის ძღვენი, რასაც სამყარო თქვენ გაძლევთ, იმ გავლილი ცხოვრებისეული ტკივილებისა თუ იმედგაცრუებებისთვის, იმ გამოცდებისთვის, რაც თქვენ გაიარეთ ცხოვრებაში და ძალიან მალე შევხვდებით. ზაფხულია მომიტევეთ პერიოდულად მიწევს ქალაქიდან გასვლა, მე უკან დაბრუნება, მაგრამ ჩემს ჯგუფთან მუდმივად კონტაქტზე ვარ, იქ ძალიან საინტერესო ინფორმაციებს ვცვლით და მეტნაკლებად ვცდილობ, რომ თქვენც არ მოგაკლოთ ყურადღება, ამიტომ მომიტევეთ თუ რაღაცა ცოტა დრო გამეწელება ხოლმე ვიდეოების ჩაწერის, მაგრამ ენერგიები ამ სივრცეში მაინც ტრიალებს, ჩვენი ერთობა მაინც არსებობს და ეს ერთობა რა თქმა უნდა არსად არ მიდის და არც წავა. დროებით შემოძვირფასებო, გისურვებთ მშვიდობიან, ბედნიერ და სიკეთით სავსე დღეს.